Bir sars da var tahta padisen ama misata Როგორც უკვე თქვენ კარგად იცით, ახალი ახტმის წმინდა წერილის შულდებითი წიგნები შედგება 4 სახარებისაგან. მათეს, მარკოზის, ლუკას და იოანეს სახარებისაგან. თანმიმდევრობა ამ წიგნების თვითონ კოდექსში გამოწეულია მათი დაწერის ქრონოლოგიით, რომ თავდაპირველად მათი მახარებელმა დაწერა პალესტინაში ყოფნისას სახარება, ხოლო შემდგომ უკვე მარკოზმა და ლუკამ და ბოლოს იოანე ღვთისმეტყველმა დაწერა მეოთხე სახარება. Ჩვენ ვიცით, რომ თავის დროზე გავრცელებული იყო სხვადასხვა წიგნები სახარების წოდებით. ზოგი თომა მოციქულს მიეწერებოდა, ზოგი პეტრე მოციქულს, მაგრამ ეკლესიის ავტორიტეტი მოწმობს მხოლოდ ამ 4 სახარების კანონიკურობაზე. და სხვა ტექსტების წარმომავლობა არის იდუმალებით მოცული. Ta tom pirvandeli eklesia mat şesahep arge obneba sustat vise kutnis es sahareba mitumete som tu is tekstebi dinadegoba shimodian eklesis mir aghiarebul da damoçmebul 4 saharebosan isini ukve ararien iseti avtoritetuli da kholot visit rom Jakobis sahareba tsodebuli tigindan zogerti adgilebi aris miqebuli qolati da ftishoblis shobis shesakhev da qolat tsinda ftishoblis dadat miqvanebis shesakhev ambebi. Mikhot imise rom kronologiura chven vitit romeli sahareblis daitsera rotsa chven akhal akhmas vekhebit ganvikhilot წიგნებს უთეთ მიმართებაში იმ ამბების ქრონოლოგიური თანმიმდევრობით, რომელიც არის აღწერილი მათში და ამდენად ჩვენი საუბრებით მოიცავს ამ 4 სახარების ერთმანეთთან შეჯერებას მოვლენათა ქრონოლოგიური თანმიმდევრობით. და თორედ ამიტომაც ჩვენ თხრობას და ჩვენ საუბარს დავიწყებთ არა მათეს სახარებით, არამედ იოანეს სახარებით. რა განაპირობებს ამას? ეს ხოლმე ის, რომ უმთავრესი მოწმენი ადამიანის ცხოვრებაში არის მისი ურთიერთობა ღმერთთან. ეს ურთიერთობა გულისხმობს მოწმენ ადამიანის მიერ ღვთის შემეცნებას და როგორც თვითმფარი ბრძანებს, რომ რა არის ჭეშმარიტი ცხოვრება საუკუნო, ეს არის რათა იცოდეთ ერთი ჭეშმარიტი ღმერთი და რომელიც მან მოავლინა იესო ქრისტე. Თქვით ამ სიტყვებით ვიხემძღვანელებ ჩვენ და დავიწყებთ საუბარს იოანეს სახარების ტექსტით, რომელიც იწყება თქვით ქრისტიანული ღვთისმშობლის უმთავრესი დებულებით. იოანე მახარებელი ჩვენ გავუწყებს იდუმალებას ყოვლადწმიდა სამების ერთარსობის, განუყოფლობის და სამგვამოვნების, რაც ძველ ახტმის წიგნებშიც იყო განცხადებული,
მაგრამ ძველი აღთმის წიგნებში ეს ადგილები, რომელიც ყოვლადწმიდა სამების ერთი ღმერთის შინაგან ბუნებას ეხება, შეიძლება ყოფილიყო სხვადასხვანაირად გაგებული, ინტერპრეტირებული და უფრო დომინირებდა წარმოდგენა ერთ ღმერთზე და მის სამგამოვნების შესახებ მხოლოდ წინასწარმეტყველებმა იცოდნენ და შესაბამის მიმართავდნენ. თქვენ გახსოვთ, რომ პირველი წიგნი ძველი აღთქმისა, მოსე წინასწარმეტყველის პირველი წიგნი იწყება სიტყვებით: დასაბამოთ ქმნა ღმერთმა სადა ქვეყანა, და შემდეგ ამოსო სული ღვთისა იქცეოდა ზედა წყალთა და ამოსდა თქვა ღმერთმა იქნეს ნათელი. ანუ აი ეს სამი იპოსტასი ღმერთისა: მამა, სულიწმინდა და ლოგოსი ძე, ანუ სიტყვა ცხადდება ძველაღთმის პირველივე თავის პირველ მუხლებში. რომ იონე ღვთისმეტყველი თქოს უბრუნდება ამას და უფრო ცხადად ამბობს ლოგოსზე, ანუ ყოველწინა სამების მეორე იპოსტასზე, სიტყვაზე, რომელიც განცხადდა ქვეყანაზე და რომელსაც ჩვენ იესო ქრისტეს უწოდებთ. იესოს სახელით მას ეწოდა, როგორც ადამიანს და რაც თარგმანებით ნიშნავს ხსნელს, და ქრისტე როგორც ცხებულს ღვთის მადლით და გამორჩეულს ღვთის მიერ, ცხებული ქართული თარგმანია ბერძნულ სიტყვა ქრისტეს, ხოლო ებრაულად ის ღერს სხვაგვარად მესიახ. შევეხებით ახლა ტექსტ: პირველდგან იყო სიტყვაე. აი აქ ჩვენ თუ შევადარებთ მოსე წინასწარმეტყველის სიტყვას, ან იწყება: დასაბამად ქმნა ღმერთმა. ანუ მოსე წინასწარმეტყველი იწყებს თხრობას ქვეყნიერების შექმნიდან, რომ ამ ქვეყნიერების საწყისად, თავდაპირველად იქნება სადა ქვეყანა. ხოლო იოანე მახარებელი იწყებს ღვთაებრივი ბუნების მარადილობის გამოთქმით, რომ პირველდგან იყო სიტყვა. ანუ ეს მარადიული ოფიერების გამოხატულება, რომ ეს ლოგოსი, სიტყვა იყო ყველაფრის დასაწყისამდე. სანამ რაიმე შეიქმნებოდა, ის იყო, უკვე იყო. ამით იოანე მახარებელი ხაზს უსვამს ლოგოსის დაუსაბამობას. ხოლო შემდგომი სიტყვა, რომ სიტყვა იგი იყო ღვთისა თანა, რომ ეს დაუსაბამობა ლოგოსისა და მისი ყოფობა, რომ არავინ იფიქროს, რომ ცალკე არსებობა კიდე ღმერთის გარდა სხვა რაიმეს, ვუმატებს, რომ სიტყვა იყო ღვთისა თანა, ანუ ღმერთთან ერთად ერთობაში იყო, რითაც გამოირიცხება დუალისტური წარმოდგენა, რომელიც იმ დროსაც და შემდგომშიც გავრცელებული იყო ზოგიერთ სწავლებაში. მაგრამ რომ არავინ აკეთებს აქედან დასკვნა, თითქოს
ორი საწყისია, ღმერთი და ლოგოსი. ბოლოს გაერთიანებს ამ სიტყვას და დასცენს ღმერთი იყო სიტყვა იგი. რომ ლოგოსი, ღმერთი და ღმერთთან ყოფნა, ანუ ლოგოსის ღმერთთან ყოფნა და მისი ღვთაებრიობა ეს ერთი და იგივე არის. ამით მახარებელი ხას უსვამს, რომ ღმერთი ერთია, მაგრამ ღმერთში იპოსტაში მამისა და იპოსტაში ძისა, ან ლოგოსისა, განსხვავდება ერთმანეთისაგან. ეს ბუნებით ერთობა და გამოვნებით სხვაობა ჩვენ გვაზიარებს და სახარების დასაწყისშივე თეური ბუნების იდუმალებას. შემდგომ იოანე მახარებელი დასნეს, რომ ესე იყო პირველდგან ღვთისათანა. როდესაც დაასრულეს, რომ ღმერთი იყო სიტყვა იგი, რომ არავინ არ გაიგივოს იპოსტასურად ლოგოსი და ანუ სიტყვა და ძე ღვთისა მამასთან, კვლავ დასნეს პირველდგან ღმერთთან იყო, იყო ღვთისათანა. რომ მარადილ ყოფიერებაში არიან მამა და ძე, მამა და ლოგოსი ერთად განუყოფლად და შეურევნელად. აი ამ საოცარ თვისებას ღვთაებრივი ბუნებისა გამოხატავს იოანე ღვთისმეტყველი ამ მოკლე და მწირი სიტყვით და შემდეგ აგრძელებს, რომ ყოვილივე მის მიერ შეიქმნა და თინიერ მისა არც ერთი რა იქნა, რაოდენი რა იქნა. თუ გავიხსენებთ ჩვენ მოსე წინასწარმეტყველის პირველ წიგნს, დაბადებას და გავიხსენებთ ქვეყნების შექმნის აღწერას, ცხადი იქნება ჩვენთვის, რას ნიშნავს ეს მახარებლის მიერ მოყვანილი სიტყვები, რომ ყოველივე ახალი შემოქმედებითი აქტი იწყება სიტყვებით და თქვა ღმერთმა იქნეს ნათელი და თქვა ღმერთმა აღმოაცენს ქვეყანა მცენარე. და ასევე ყველა ახალი ეტაპი შემოქმედებისა იწყება ამით, რომ ეს სიტყვა ლოგოსი შემოქმედია. ანუ არა მარტო ბუნებით ღმერთთან მამასთან იყო, არა მარტო თავად არის ღმერთი, არამედ ქვეყნების შექმნისას მამა და ძე და სულიწმინდა ერთად არიან. ყოველივე მის მიერ შეიქმნა, ანუ სიტყვით, ლოგოსით, უხილავი მამა ცხადდება შემოქმედებაში თავის სიტყვით და ეს სიტყვა, ანუ ლოგოსი არის ის, რომელიც აწესრიგებს ამ ნივთიერ და უნივთო სამყაროს და ისინი გარკვეულ სახეს და ფორმას ღებულობენ ზეციური იერარქიის და ამ ქვეყნიური იერარქიის სახით. შემდგომ დასნეს იოანე ღვთისმეტყველი, რომ მისთანა ცხოვრება იყო და ცხოვრება იგი იყო ნათელკაცთან. რომ ამ სიტყვასთან, ლოგოსთან იყო ცხოვრება. ანუ ამით მახარებელი მოწმებს, რომ ღმერთი არა მხოლოდ შემოქმედია, არამედ ცხოველს ყოფელია, რომ მისთანა ცხოვრება იყო, რომ წყარო ცხოვრებისა, სიცოცხლისა ქვეყანაზე ღმერთია და ღვთისაგან არის ეს ყოველება. და დასნეს, რომ და ცხოვრება იყო ნათელკაცთან. ანუ ადამიანის ცხოვრების საზრისი, ნათელი მისი ცხოვრებისა, ეს არის ღმერთთან ყოფნა, ღვთისშემეცნება და ღვთის მიერ ყოფნა, ღვთის მიერ ცხოვრება. ამით იოანე მახარებელი მოწმობს ღმერთის და მისი ქმნილების, ადამიანის ერთობაზე
და ამ ერთობის მნიშვნელობაზე, რომ ეს ერთობა არის ნათელი ცხოვრებისა, საზრის ცხოვრებისა და მის გარეშე ცხოვრება ნაკლულია, მას ის კარგავს თავის მარადიულ ღირებულებას და ღირსებას. Şimdi Akdelep sitwas yani makarı bir dambos da nateli ki bnel saşine çans da bneli ki mas ver etsiya. Nateli ki bnel saşine çans. O bnel amçın tuhaşı yani makarı bir utadops im ama utxore bas im armavas da tisan ganşore bus tisan mi dapir ispire bus çodit datsemul თოდი დაცემულ სამყაროს, რომ აი ამ ღვთისადმი დაპირისპირებულ, გაუცხოებულ, თოდი დაცემულ სამყაროში ეს ნათელი ღვთაებრი არ დაიჩდილა, ნათელი კი ბნელსაში ჩანს და შემდგომ დაწესს, რომ ბნელი კი მას ვერ ეწია და ამით მოწმობს, რომ ბნელი, ანუ ცოდვა, ბოროტება, დაცემული ბუნება აგრესიულია ღვთის მიმართ, სიწმინდის მიმართ, მაგრამ მიხედვით ამ აგრესიისა, იმ ძალადობისა, ის მაინც ვერ ერევა ამ ნათელს და გარკვეულწილად, ასე ვთქვი, აქ იგულისხმება და მოიაზრება ის ბრძოლა, რომელიც ამ სოფელმა გაუმართა უფალს და რომლის გამო ადამიანებმა ჯვარზე საცმელად გაიმეტეს უფალი, ჯვარს აცვეს და თითქოს სიკვდილი გამოჩნდა და თითქოს სიკვდილის ძალა გამოჩნდა წინა პლანზე, მაგრამ აღდგომის ძალამ ძლია სიკვდილს. Რომ ნათელმა ძლია ბნელს, რომ ბნელი ვერ ეწია, ანუ ვერ მოერია ნათელს. აი ეს არის საოცარი იგი ნუგეში და საოცარი იმედი თითოეულ მორწმუნე ადამიანისა, ის შეწევნა, რომელიც თითოეულ შემთხვევას ეძლევა ჯვარცმულისადმი რწმენით, რომ უფალმა მიუხედავად იმ ტანჯვის წამების, ჯვარცმის და სიკვდილის, ძლია სოფელს, ძლია სიკვდილს, რომ სიცოცხლე დღესასწაულობს და ცხოვრება ჭეშმარიტი ზეიმობს და ქრისტეს მიერ თითოეული მორწმუნე ადამიანიც ასევე ძლევს სოფელს და ეზიარება მარადიულ ცხოვრებას. დღევანდელი საუბარი მინდა ამ სიტყვით დავამთავროთ. დროები დაგემშვიდობებით.